გამარჯობა, მოკლედ ჩვენი დღის წესრიგის შესახებ, აბა მისტერ გაბრიელ. გვაქვს ეხა თამაში. არა, მოტრიალდი რა, სულ გვერდიდან გიყიდ რაღაცა. კარგით. ხო. ეხა გვაქვს თამაში, მეგობრებო. FC ისანი ეთამაშება სანზონას, ახმეტელის თეატრის უკან გვაქვს თამაში. მართალია. დიახ. და დღეს ჩვენ გვექნება საოცარი კადრები დრონით და კიდე რაღაცეებით. მოკლედ ეხა გავაცვეთ ინფორმაცია. თვითმფრინავით. დღეს გვექნება ძალიან გიჟური კადრები. ეგრეთ წოდებული ჩიტის პერსპექტივა. ჩიტის პერსპექტივა ნიშნავს უკიდურესი მაღალი კუთხიდან 900 000 კ გამოსახულებით და გვექნება დრონით უკიდურესი მაღალი წერტილიდან კადრები და გვექნება ასევე 900 000 კ გამოსახულებით ბაყაყის პერსპექტივით კადრები. ბაყაყის პერსპექტივა არის უკიდურესი დაბლიდან, აი აქედან, აი ეს არის ბაყაყის პერსპექტივა, აი ეს, აი აქედან რო ვიღებთ, აი აქედან ბაყაყის პერსპექტივა და აბა დაგაბიჯო. ხოლო აი ეს არის ჩიტის პერსპექტივა. ასე რომ დღეს ჩვენ დრონს ავაფრენთ და 900 000 კ გამოსახულებით შემოგთავაზებთ ძალიან მაგარ დიახ, მეგობრებო. რა ქვია, ხარისხის ვიდეოებს, ხო? ასე რომ დაგველოდეთ მეგობრებო და იქნება ძალიან მაგარი ხედები და ძალიან მაგარი აუცილებლად. ხარისხი გაუგნდებით, იმნაირი ხარისხი იქნება დღევანდელ ვიდეოებში. აუცილებლად. ვიდეოში, ხო, ნუ ამ ფორმატით ვიღებთ დღის ყოველდღიურ ვიდეოს, ხოლო ჩემი დრონით და 900 000 კ ფორმატით ვიღებთ მთლიან ვიდეოს. ესეც ასე. მივხვდით ხო რაშია საქმე? კარგი მარტავ თან. რომელი მხარე გინდა, ეს თუ ეს? 20 თრიანის მხარე. კარგი, მე მაშინ ჩემი მხარე ესაა. აი, რატო რას აკეთებ ვიცოდე? ო, მოიგე, საღამო. მოიგე? აი. აბა შეგვეწიოს წმინდა ნიკოლოზის ტაძარი და ეკლესია და წმინდანები. წავედით ბიჭო, წავედით. აა, FC ისანი in action. აბა, შეიკრიბა. სატრო 7 მერე იმას დავაი ება ჩამოვა. არო ბიჭები, დავახოთ. აბა ძმებო. რისთვიც მოვედით? მოგებისთვის. მართალია. ჩამოვიდა, ჩამოვიდა. დრო შენ რატო დგახარ? რას ელოდები? მარეგულირებელი ხარ ძმა თუ რა? აფთიაჩქად ჩამოიტანეთ ბიჭებო რა. ხო, დავე. აგე ჩვენი ეს ჩვენი ახალი შტატი არის. ექიმია ეს. ექიმი დათო. დოქტორ დათო, რო იცოდეთ. რომელიმე ტრავმის შემთხვევაში? წავედით ე, მეგობრები. შეტრიალდა დაიძრა მარჯვნივ. აჰა, დანში ვართ მოკლედ, როგორც უკვე ვთქვით, ვემზადებით, აქ კიდე რაღაც თამაშია. და ხო, გახურება უნდათ, აუცილებლად უნდათ. რო გეჩქარებათ, მაგ მე სათამაშოდ მოვედი. ო, არა, ეხა სიჩქარით გამო ესე არა. ყველა ეს არის 14-იანების ტურნირი, ყველა ვინც არ ვიყავ, არ არავინ არ არაფერს არ გაგიხსნით და ვართ 14-იანების. გამიგიყვანეთ, მაგრამ მოვიდა, მოვიდა ბიჭებო, მოვიდა. ხო, ამ გუნდთან თამაშის გამოცდილება გვაქვს, ხო ასეა? მე მგონი გვაქვს ამასთან, ზუსტად ამასთან არა, მაგრამ ზოგადად სანზონასთან კი. აჰა. მოგებული გვაქვს, ერთი გვაქვს წაგებული. კოპალიანი მოხვედი აზრზე? წავიდა, წავიდა გუნდი, წავედი. ავედით ვიწყამებამდი, ავედით ჩამოვედი. კაი, მოკლედ ას ნელ-ნელა გავემზადებით, გადავერთობ მეც ფორმაში. ნახოთ აბა ჩვენი გამარჯვებების სერიას როგორ გააგრძელებენ ჩვენი ბიჭები რა, რიტუალი გაქვს რამე? აბა რას აკეთებ? ხურდება თამაში მეგობრებო, ხურდება და როგორც ყოველთვის ამ ფორმატით, რასაც ეხა GoPro-თ ვიღებ, იქნება ყოველდღე ვიდეოს ფორმატი, ამ ფორმატით იქნება სრული ვიდეო. ნახოთ. ნახოთ როგორ გაგრძელდება ჩვენი გამარჯვებების სერია. პირველი ჩვენი კუთხური ძალიან დაძაბული თამაშია, მეგობრებო, ისეთი დაძაბული თამაშია, რომ მე ესეთი დაძაბული, რა ვიცი, არ მახსოვს ჩემი თავი რომ ყოფილიყავი. აჰა, კაი დარტყმა იყო და დამატება შეიძლებოდა. კაი, არა უშავს, არა უშავს. და ბუზალამ გაიგდო ბურთი, ბუზალა სოლო რეიდი გვინდა, ბუზალ ძალიან წინ გაიგდო, ძალიან წინ გაიგდო. კარგით, კარგით, საკმაოდ დაძაბული თამაშია, მინდა გითხრათ, მეგობრებო. კაი თამაში, ცქერა მოგიწევთ საღამოს. კაი გემრიელი თამაში. ლევ, შეცვლა! შეცვლა! ლეო, იზამ, ერთი ადგილი დაიწყე და გამო. კიდევ ერთი კუთხური გვაქვს მეგობრებო და მინდა გითხრათ ანგარიში გაიხსნა, მაგრამ რა თქმა უნდა არ დავასპოილერებ ვინ გაიტანა და როგორ გაიტანა, მაგრამ ძალიან მძიმე თამაში გვაქვს. კარგული სირთულეები გვაქვს შექმნილი და ხარვეზები, რომლებიც აუცილებლად გამოსასწორებელია და აქაც შეიძლებოდა გოლით დამთავრება, მაგრამ ყოჩა, ყოჩა, კუზა, რა კაი რაღაცეებს ფიქრობს ეს ბიჭი. ახსენე და მეგრელას ვახსენე და მეგრელამ ვაიმე, ვაიმე, ეს რა იყო, ვაიმე, რა კაი დააჭე და შეგენაცვალე. მიდი, მიდი, შეიძლება მანდვე თამაში. აჰა, დასრულდა პირველი ტაიმი. გელი ხარ მეგრელი, ეს რა ჩაატარე? ბიჭო, სოლო რეიდი, აბა რა. და მეორე ტაიმი, კარი შევცვალეთ, კარში ჩადგა სიყვი, ბატონი მისტერ გაბრიელი და მიდი ბუზან, მიდი, მიაწექი სოლო რეიდები, აბა რა. ჯიგარი ხარ, აი ეგ არ დაკარგო ბურთი. რაღაცა უნდა კაცო. მერე მეგრე დარჩი. მერე წამოიღე მეგრე. გამოუშვი. სად შეძვრა ბიჭო, სად შეძვრა ეს ვინ არის? დაუგორე! ამოცობას ჩვენმა ბიჭებმა კუთხური გამოიმუშავეს და ნახოთ აბა როგორ შევასრულებთ კუთხურს. თუ არ ვცდები, პირველი კუთხურია ჩვენი, რაც კარი შევცვალეთ რა, რაც მეორე ტაიმია და აქ შეიძლებოდა დასწრებაზე თამაში. ბუზალ, ბუზალ, ბუზალ. კარგად. აბა მეგრელას დროა ეხა, მეგრელამ წეღანდელი ჯარიმა ზედა ძელით და ეხა ვნახოთ მეგრელამ უნდა შეასრულოს. დროა მეგრელ უნდა შეასრულო, მიდი უნდა გაიტანო შენ დადექი შენ ლუკა. მეგრელამ თუ გაიტანა სალტოებს ვაკეთებ. ლუკა! ლუკა! ბიჭო ლუკას დაუძახეთ მეკარეს ლუკა! მარჯვენა მხარეს დააყენე, აი ეგრე. წინასწარ არ წახვიდე. შეაგდე! დაარტყით ბიჭო, ვაიმე, ვაიმე. ადრენალინი ზღვა, მეგობრებო, ამჯერად ბუზალა უტყავს კარში და აბა ვნახოთ. ბუზალა რას იზავს, ბუზალასაც აქვს ამ კუთხიდან გატანის პრაქტიკა. ვაიმე ბიჭო, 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 ეს რა ყოჩაღ ბუზალ მგელი ხარ, არა უშავს. ლუკა! მეგრელ, შენი კუთხეა, მეგრელ, კონცენტრაცია. კიდევ ერთი ჯარიმა და ეს მეგრელას კომფორტის ზონაა ეს კუთხე, ხო ესეა ძმა? კი. სამ ზონაში გაიტანეს ზოგას იცი. წინა და ეხლა თან ზონაა. დაარტყა, დაამატა! აა, არა უშავს. კაია, კაია. ამასობაში კიდევ ერთი გოლი გავიდა მეგობრებო და ამ შემთხვევაში ჯარიმას ბუზალა აქედან აქვს გამოცდილება ბუზალას აქედან გოლის გატანის. მაგრამ ნახოთ რა იქნება მთლიანობაში. დავამთავრეთ, კიდე ერთი თამაში დავამთავრეთ და საინტერესო, ძალიან საინტერესო თამაში იყო, ძალიან საინტერესო. დათო, ძალიან საინტერესო თამაში იყო, ხო? დაივლოთ საღამოს ძალიან მაგარი ამბები გელით, ძალიან მაგარი. რა. აბა ჰე, გაგვიმარჯვეს. მე მაგრა ვქება. მეც მაგრად ვშია, მაგრამ მალე დაიდება ყოველდღე ვიდეო ნცვლა და მერე ღამედ დაიდება თამაში სრულად FC-სანი სანზონცულა. დიახ. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.